განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გამოსდების ეროვნული ცენტრის ყოფილ სპეციალისტებთან თანამშრომლობაზე მზად არის განცხადება. ამის შესახებ დიმიტრი შაშკინმა პრაიმ ტაიმის პრესკლუბში პრესკონფერენციაზე გააკეთა. მინისტრმა დღეს ძირითადად გამოსდების ახალ 8+1 მოდელზე ისაუბრა, რომლის თანახმადაც მოსწავლეები უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ასაბარებლად 8 საატესტატო და ზოგადი უნარების ერთ გამოცდას ჩააბარებენ. შაშკინმა კიდევ ერთხელ განმარტა მის მიერ საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევებზე უარის თქმის მიზეზები და გაიმეორა, რომ წელს ეროვნული გამოცდების წარუმატებლად ჩადარების შემთხვევაში თანამდებობას დატოვებს. აუცილებლად დადგება ჩემი პასუხისმგებლობის საკითხი, მაგრამ ნუ გქონდეთ ამისი იმედი, იმიტომ რომ გამოცდები ჩატარდება ძალიან მაღალ დონეზე და ამისი არც იმედი, არც განცდა თქვენ არ უნდა გქონდეთ. ჩვენ ვითანამშრომლებთ ყველასთან, ვისაც სურს შინაარსობრივი თანამშრომლობა. თუ ადამიანს სურს რომ დამიძახოს სატანა ან მასონების მაგისტრის რეინკარნაცია, ну რთულია ეგეთ ადამიანებთან საუბარი. Იმიტომ რომ თვლიან რომ მათემატიკაში წილადი არ უნდა იყოს. პრობლემა არის. ეხლა თუ თქვენ მეტყვით როგორ შეიძლება ითანამშრომლო ექსპერტთან. ერთ-ერთი ექსპერტი არის ჩვენ ცნობილი, ესე წოდებული ექსპერტი, რომელიც ამბობს რომ მათემატიკაში წილადი არ უნდა იყოს. ეხლა აქ რაზე უნდა იყოს დისკუსია ჩემთვის რთულია, მაგრამ ყველა ადამიანთან ვითანამშრომლობ, ვისაც აქვს სურვილი მუშაობაზე.